ძალიან მაგრად თვალავენ. ძალიან თვალავენ. კი, ძლიერი ადამიანი ხარ. ხედავ დიდი პასუხისგებლობა მხრებზე, სტრესი, მაგრამ არაფერზე არასოდეს არ წუწუნებ. ყოველთვის პოულობ გზას, რომ საქმეები გააგრძელო. წინ მიდიხართ წინ, მალე როგორც ჩანს აქ ამხელა ჯიბეა ხო ჭიქის თეთრი ცრემლი უკან იხევს თქვენი ცხოვრება შუქით ივსება, სიხარულით ივსება. უახლოეს დღეებშიც კი რაღაცა ძალიან განსაკუთრებული გელოდება. რასაც ისურვებდით ალბათ. გამარჯვება ამოდის პატარა იხვიზის ნახეთ და ბეჭედი თუ დაინახავთ. არ ვიცი მეგობრებო, წარმატება გელოდებათ პირად ურთიერთობებშიც. ნახეთ რა კარგი გულია. სასიყვარულო ასპექტში აქ მიზნებს ისახავთ მეგობრებო. ურთიერთობასთან დაკავშირებით სავარაუდოდ. რაღაცა ახალი ძალიან დადებითი ამბავია, გრძნობებს ეხება. როგორი რთულიც არ უნდა იყოს ურთიერთობა, თქვენ მიზნებს ისახავთ და ნაბიჯ აქ წინ მიდიხართ. მისაღწევად წინ მიდიხართ, რომ მივაღწევ მაინც ჩემს ასო ამბობთ. როგორი რთულიც არ უნდა იყოს. პრობლემების მოგვარების გზები ჩანს ძვირფასებო. და უსიამოვნო სიტუაციიდან გამოსავალი ჩანს. სხვათა შორის აქ რიცხვებია, ნახეთ. და შიში. 27 რიცხვი ამოდის, ძალიან კარგი რიცხვია თქვენთვის, რიცხვი 27. კიდევ ვიღაცა მამაკაცი გეხმარება სხვათა შორის. ფინანსურად გეხმარება, ან ფინანსურად ან რაღაცას გაძლევს ეს ადამიანი, საბუთს შეიძლება გაძლევდეს. ან ფინანსებს. გებრძვიან, გთვალავენ, მაგრამ წარუმატებლობა თქვენ არ გაშინებთ და მზად ხართ გარისკოთ ყოველთვის რისკავთ და თქვენი მტრები კი ხო ადამიანები ვინც თქვენს წინააღმდეგ არიან იქნებიან წარუმატებლობაში. როგორც მისაღები მაგალითი ხართ მათთვის, ისე უბრალოდ აღარ იციან რომელი მხრიდან შეგჭამონ. წრეა თქვენს გარშემო. მაგრამ როგორც ჩანს არ გამოსდით. იმდენად კარგი ლიდერი ხართ თქვენ, ხო? ლიდერულ პოზიციებში ხართ. ყველას ებრძვით, 10 ხელი გაქვთ, მეტი თუ არა. რა დაბრყოლებებიც არისო გარშემო, ნებისმიერ დაბრყოლებას ადვილად ლახავთ. თქვენთვის თავარია თავი იგრძნოთ უსაფრთხოდ. ეს უსაფრთხოება როგორც ჩანს იწყება ძვირფასებო. მე მომწონს ეს თეთრი ღრუბელი. დაბრყოლებებს გადალახავთ და ახალი გზა გაქვთ ძვირფასებო. იყო ნეგატივი, ჯვარი არის, იყო, შეიძლება რამე მაგიურიც იყო, არ ვიცი, ბევრი ხართ. სასიყვარულო მაგიებიც იყო როგორც ჩანს. ჭიქა გადავაბრუნე მსმენელზე, ვინც მოისმენს. ამიტომ ყველაფერი გადალახეთ, ასრულება გაქვთ ძალიან კარგი, გადალახულია სტრესი, მაგიები, გადალახულია კონფლიქტები, თვალები და ჯადოქრებიც და ამიტომ თქვენ ხართ უძლიერეს ენერგიებში. მზის ხივის სინათლე და სიყვარული შემოდის თქვენს ცხოვრებაში.
ყველაფერზე უარი გაქვთ ნათქვამი იმ ყველაფერზე, რაზეც აი სულის თავისუფლებას, თქვენი სულის თავისუფლებას, რასაც ბოჭავს, იცით, იმდენად განთავისუფლებული ხართ ნეგატივისგან. ყველაფერზე უარი თქვით, როგორც ჩანს. ყველაფერ რთულზე, პრობლემურზე და საერთოდ ამბობთ სავარაუდოდ, ამბობთ აქ, რომ ახალ გზაზე ვარ და ახალი გრძნობები, ახალი ენერგიები, ახალი სიყვარული მელოდებაო და საერთოდ ახალ გზაზე მივდივარ. რაღაცა ჩანაფიქრი გაქვთ ამ წელთან დაკავშირებით, რომ იქნებით ძალიან ბედნიერი. სხვათა შორის ძალიან სწორი პოზიცია გაქვთ მეგობრებო, ვინც ასე ჩაიფიქრეთ. ადამიანი ამოდის, რომელიც ძალიან ეჭვიანობს თქვენზე მეგობრებო, ძალიან ეჭვიანობს, თქვენ ვერ დაინახავთ, ეხლა პატარა ფიგურებია, მაგრამ ეს არის თქვენი ყოფილი, როგორც ჩანს, ბევრთან ვისთანაც ყოფილები არიან და იცით რას ფიქრობს, რომ ტკბები სხვა ურთიერთობით, სიყვარულით, თქვენს ცხოვრებაში გაჩნდა ბევრი პაკლონიკი, კომპლიმენტი, ფინანსები და საერთოდ რომანტიულ საღამოებში ხართ და მხურვალე ღამეებში. ძალიან ეჭვიანობს ადამიანი, ძალიან ყოფილი თქვენი, რომელმაც დაკარგათ უკვე სამუდამოდ. კიდევ რა მინდა გითხრათ, იცით? ცოტა მახოლებს და ხანდახან თიშავ ხოლმე, როცა ვსაუბრობ ეკრანს, ხო? ვინც ყველაზე ძალიან გიყვართ, ხო? აი ზუსტად მხოლოდ მას შეუძლია, რომ გიღალატოს რა, გაითვალისწინეთ. ან ასე მოხდება. ვისაც ყველაზე ძალიან ენდობით მეგობრებო, ზუსტად მას არ შეუძლია ერთგულება. ნუ ეს ვერ იქნება შვილი და ძმა და და. მიხვდებით ვიზეთ საუბრობ. მშობელი ვერ იქნება, რა თქმა უნდა. ვისაც ყველაზე ძალიან ენდობით. ფაქტის წინაშე დგება ბევრი მეგობრებო, აქ ახალი ურთიერთობა ამოდის, ეს ურთიერთობა ახალი ძალიან გიზიდავთ თქვენ და როგორც ჩანს, ეტლით მიდიხართ ახალ ურთიერთობაში, ბევრი ვერ ვიტყვი რომ ყველა მეგობრებო. მივიღოთ ინფორმაცია, კარგი ჭიქა გაქვთ, მთავარია ის რომ მტერი ვეღარ გებძვის. ჩაკეტილი აქვს თქვენამდე გზა. წარმატებები ძვირფასებ აუცილებლად დამიტოვეთ კომენტარი რეზონაციისთვის. მიყვარხართ და ბედნიერად მეგობრებო.